სედიზედ მეორე პეპსიკო საქართველოს წლის საუკეთესო დამსაქმებელ კომპანიას შორის მოხვდა. კომპანიამ ტოპ დამსაქმებლის სერტიფიკატი საერთაშორისო კვლევითი ინსტიტუტისგან მიიღო. Top Employer Institute მსგავს ტიტულს ყოველწლიურად მსოფლიოში წამყვან კომპანიებს გამორჩეული პირობების გამოანიჭებს, რომელთა შორის სწავლა და განვითარება, შესრულებული სამუშაოს შეფასება, ახალი თანამშრომლების ადაპტაცია, ასევე კარიერული წინსვლა, ანაზღაურება და კორპორატიული კულტურა შედის. ქვეითვის რას ნიშნავს PepsiCo, რას ნიშნავს ამ გუნდის წევრობა? ჩემთვის პირველ რიგში ეს არის უდიდესი სიამაყის შეგრძნება, რადგანაც ვარ და მუშაობ კომპანიაში, რომელიც არის გლობალურად ერთ-ერთი წამყვანი კომპანია, რომელსაც გააჩნია საკუთარი ღირებულებები, ფასეულობები. ეს არის ბევრი საქმე, ბევრი ახლი შესწავლა, განსხვავებული კულტურის ადამიანებთან ურთიერთობა და სტერეოტიპების გადალახვა. დიდი მოცულობის და განსხვავებული ტიპის დავალებები, რომლებიც ყოველდღიურად გაძლევს საშუალებას წარმოაჩინოს საკუთარი შესაძლებლობები. რაღაც იქნება უფრო რთული, რაღაც შედარებით მარტივი, თუმცა საბოლოო ჯამში გაძლევა ძალიან დიდი საშუალება განვითარების და წარმატების მიღწევის. PepsiCo-ში აცხადებენ, რომ წარმატების მიზეზი იმ თანამედროვე HR მიმართულებების დანერგვა, რაც მსოფლიოს წამყვან საერთაშორისო კომპანიებში ხდება. ამუშავებულია თანამედროვე სამოტივაციო ტალანტების მართვისა და განვითარების სისტემები, ანაზღაურებისა და ბენეფიტების პროგრამა. სპეციალურად თანამშრომელთა განტვირთვისთვის კი კომპანიის კუთვნილ ტერიტორიაზე არაერთი სპორტულ გამაჯანსაღებელი სივრცეა მოწყობილი. ჩემთვის PepsiCo პირველ რიგში არის კომპანია, რომლის ღირებულებებიც ჩემი ღირებულებების ნაწილია. ეს არის კომპანია ძლიერი კორპორატიული კულტურით, ძლიერი გუნდით და განვითარების უსაზღვრო შესაძლებლობებით. PepsiCo-ს კორპორატიული კულტურა არის ის, როგორ ვთანამშრომლობთ, როგორ ვიღებთ გადაწყვეტილებებს, როგორ ვრეაგირებთ ცვლილებებზე, როგორც ვიტარდებით კვირიდან კვირამდე. ზუსტად ჩვენი კორპორატიული კულტურა არის მთავარი მიზეზი ჩვენი ბოლო წლების გამორჩეული ბიზნეს შედეგების, რადგანაც თითოეული ჩვენგანი უდგება საქმეს როგორც საკუთარს. მე კიდევ ერთხელ ვულოცავ ჩვენ თანამშრომლებს ამ ჯილდოს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სწორი გზით ვაგრძელებთ ცვლას, მივყვებით მსოფლიოს ტენდენციებს ადამიანური რესურსების მართვის სფეროში და ეს ჯილდო არის ამისი დასტური. PepsiCo წამყვანი საერთაშორისო კომპანია, რომელიც 1965 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაარსდა. კომპანია დღესდღეობით 200-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი, დასაქმებულთა ჯამური რაოდენობა კი 270,000-ში ადგეს. მათ შორის 300-მდე ადამიანი PepsiCo საქართველოს გუნდის წევრია. PepsiCo-ს ბრენდებიდან საქართველოში იწარმოება რძის პროდუქტები სოფლის ნობათის, ჩუდოს და რჩეულის სახელწოდებით, ხოლო ცნობილი გლობალური ბრენდებიდან ადგილობრივ ბაზარზე წარმოდგენილია ლეისი, დორიტოსი, სანდორა, სადაჩოკი, პეპსი, მირინდა და სხვა. Maybe.